მე მთელი ჩემი ენერგია ჩავდე გაერთიანების და ერთობრივი ბრძოლის საქმეში, მაგრამ არ გამოვიდა. ამიტომ მივიღე გადაწყვეტილება, რომ არ დავაყენო კანდიდატურა თბილისის მერის არჩევნებზე. კიდევ ერთხელ დაიცავი საქართველოს ლიდერმა გადაწყვეტილება მიიღო. ლევან გაჩეჩილაძე თვითმმართველობის არჩევნებში საკუთარ კანდიდატურას აღარ დააყენებს. მიზეზი ოპოზიციის არშემდგარი ერთიანობაა. გაჩეჩილაძე ამბობს, რომ ოპოზიციამ საკუთარი მოწინააღმდეგე სათანადოდ ვერ შეაფასა. დაიცავი საქართველოს ლიდერი ხელისუფლების შეცვლის გზად ისევ არჩევნებს მიიჩნევს, თუმცა ამ არჩევნებში გამარჯვების აუცილებელ ფაქტორად კვლავ ოპოზიციის საერთო კანდიდატზე ჩამოყალიბება. როდესაც ზღვარი გადის სიგიჟესა და ნორმალურობას შორის, როდესაც გონია, რომ წაგებული ომი მოგებულია, როდესაც გაშმაგებული ბრძოლა მიდის ქართული ფასეულობების ეკლესიის წინააღმდეგ, პოლიტიკურმა ოპოზიციამ ვერ შევაფასეთ ის, რომ საქართველოს როგორც სახელმწიფოს ყავს მტერი, და ეს მტერი არის სააკაშვილის, მერაბიშვილის, უგულავას და სხვათა შექმნილი რეჟიმი. როდესაც შენს ქვეყანას ყავს ასეთი მტერი, შენი, ჩემი და ყველას ვალია გავერთიანდეთ ნებისმიერ პროცესში. არჩევნები იქნება, ეს თუ ქუჩის აქციები, ჩვენი სამშობლოს გადასარჩენად. მაგრამ ეს არ ხდება. ლევან გაჩეჩილაძეს არ დაუკონკრეტებია, რატომ ვერ შედგა ერთიან კანდიდატზე შეთანხმება. მრეწველობის ლიდერმა კი განმარტა, რომ ამის მიზეზი კონსულტაციების ფორმა გახდა. გოგითოფაძე ერთიანი კანდიდატის იდეით კიდევ ერთხელ გამოდის და დაიცავი საქართველოს ლიდერის გადაწყვეტილებას გონივრულ ნაბიჯად აფასებს. ულტიმატუმი იყო ისეთ, რომ მოდით სულ დაუჭიროთ ირაკლი ალასანიას. ძალიან კაი კაცია, ძალიან კაი ბიჭი, ახალი სახე ჭირდება დღევანდელ საქართველოს, მაგრამ თვითონ რაღაც იმდენად თავიანთ გუნდში რაღაცა იმდენად ისეთი მოტივები იყო, რომ დაიბრა საზოგადოება. ამიტომ ლაპარაკობთ, მოდით დავიდეთ, ვიმჯეროთ, მზათა ვართ. დაიცავი საქართველოს ლიდერის გადაწყვეტილება მოსალოდნელი აღმოჩნდა ეროვნული საბჭოსთვის. კახაკუკავამ განაცხადა, რომ ისინი ერთიანი კანდიდატის იდეას ისევ მიასალმებიან და სურვილის შემთხვევაში მზად არიან კონსულტაციები გააგრძელონ. თუ ვინმე შეცვლის თავის პოზიციას და მომავალში ამჟამად ულტიმატუმების გარეშე განაცხადებენ თანხმობას ერთიანი კანდიდატის შერჩევის შესახებ, რა თქმა უნდა, ამაზე საუბარი შეიძლება, მაგრამ ულტიმატუმები ახლა რომ ყველა მოხსენით თქვენ კანდიდატურები და ჩვენსაც დაუჭირეთ ხარი, რა თქმა უნდა, ეს არ არის ერთიანობისკენ მიმავალი გზა. საერთო კანდიდატის თემა კიდევ ერთხელ დახურულად გამოაცხადეს ალიანსში. ირაკლი ალასანიამ განაცხადა, რომ ერთადერთი, რაზეც ოპოზიციას შორის შესაძლოა შეთანხმება მოხდეს, მაჟორიტარების საკითხია, რადგან ამომრჩეველი მერის კანდიდატებს შორის არჩევანს 30 მაისს თავად გააკეთებს. ჩვენი გადაწყვეტილება არის ძალიან ნათელი, ცხადი. ჩვენ არ აგვაქვს უკვე შესაძლებლობა ეს უახლოესი პერიოდი წინასაარჩევნო დავხარჯოთ და დავკარგოთ ისევ კონსულტაციების რაღაც გაუთავებელ ეტაპზე. ჩვენთვის მთავარი არის მოსახლეობის დიდი ნაწილი გამოვიდეს არჩევნებზე და თვითონ გააკეთოს არჩევანი 30 მაისს. მას შემდეგ, რაც დაიცავი საქართველოს ლიდერმა საკუთარი კანდიდატურის წამოყენებაზე უარი განაცხადა, გავრცელდა ინფორმაცია, რომ მის ნაცვლად თვითმმართველობის არჩევნებში კენჭს მისი ძმა გია გაჩეჩილაძე იყრიდა, რაც ლევან გაჩეჩილაძემ უარყო და განაცხადა, რომ მსგავსი საკითხი არ განხილულა. დაიცავი საქართველოს ლიდერი ამბობს, რომ მისი გადაწყვეტილება საბოლოოა. ის არც არჩევნებში მიიღებს მონაწილეობას და არც არსებული კანდიდატებიდან დაუჭერს რომელიმეს მხარს. მის მხარდაჭერას მხოლოდ საერთო ოპოზიციური კანდიდატი მიიღებს.